მოგესალმებით ყველას. სალამი ღვთისარი, სიმშვიდე, სიყვარული, გარკვეული გაგებით, რაღაც ინტელექტის გამართულობას უსურვებ ყველას. მთავარი მაინც ინტელექტი. ადამიანს თუ ინტელექტი, ლათინური სიტყვა ეს ინტელექსი, ნოუსი ბერძნულია. აი ეს გონიერები არის ჩვენი უპირატესობა და თუ ამ გონიერებას ჩვენ ვარ შეთყვით და დავჩლუნდებით, რაღა არის ჩვენ ცხოვრება, ფიზიოლოგია და რაღაც რა ვიცი, ცხოველთა სამყაროში მე ჩვენ დავეცემით უკვე გაუთანაბრდებით ცხოველებს, გამიგე რომელიც ნატურაში ზიანდა. ჩვენი უპირატესობა მასზე აღმატებულობა არის და ამას გონება აკეთებს ჩვენ ხო, რომელიც ჩართული უნდა იყოს უზენაესთან და ის უნდა წარმართავდეს ამას. ხშირად გარეგნობით შინაგანში გადაგვაქვს ჩვენ და გარეგნული სილამაზით ისე ვართ დატყვებული, რომ სულ სისულელე რო თქვას ადამიანმა, სოკრატე არ იყო გარეგნულად ლამაზი. მე რაც ვიცი რა ქანდაკებები და არ იყო სოკრატე გარეგნულად ლამაზი, შეიძლება იყოს სენეკა. აი სენეკა იყო წარმოსადგენი კაცი სიბერეშიც კი. თუმცა აღარ ასიბერე 69 წელსაცაკში მას მიუსაჯეს, თავი მოიკლა ხო? იმიტომ რომ მიუსაჯეს ეს სტოიკოსი. ეს მართლაც წარმოსადგენი, ესეც შემოგვინახა იმ ქანდაკებები რომ ჩვენამდე მოაღწია. და ეს ნამდვილია რომაული კოპიები და ემეებით, ეს სენეკას ნახეთ როგორი გარეგნული რანაკვთები აქვს მამაკაცური და ამ დროს ძალიან სიღრმისეული აზრები აქვს მის წერილებში. მისი შინაგანი ინტელექტუალური მისწრაფები გამოვლინდა წერილობითი ფორმით ჩვენამდე მოვიდა. ამ დროს მისი გარეგნული სილამაზეც მაგარი იყო, მაგრამ ამას ვერ ვიტყვით ეზოპეზე. ეზოპე მე-7 საუკუნე ძველი წელთაღრიც მაგ რაიონებშია, რომელიც იყო მე იგავე. ეს იყო ძალიან ესე იგი ფიზიკურად ნაკლოვანი ადამიანი, რაღაცა არაპროპორციული სახით, ცოტა კუზიანი, თვალის რაღაცა პრობლემა ქონდა, რაღაც ესე, მოკლედ კვაზიმოდოსავით, ხო? აი როგორც ჰიუგოს რომანშია კვაზიმოდო, ესმერალდა და კვაზიმოდოს ურთიერთობა, წაკითხულ გეკნებათ პარიზის ღვთისმშობლის ტაძარი, ხო, ფილმიც არის გადაღებული. ეს ეზოპე გარეგნულად არანაირი ესთეტიკას არ ასხივებდა, მაგრამ გარეგნულ სხეულში ატარებდა ისეთ რაღაც წარმოდგენებს და ამას ისე გადმოცემდა, აი ამ გადმოცემის ტყვეობაში მსმენელი იძირებოდა და მისი ხილული გარეგნობა გადაფარავდა ეს და ლამაზდებოდა. და თქვენ წარმოიდგინეთ ქალთა საზოგადოებაში ამაზე დაცვება იყო, რაც მე წავიკითხე. ხედავთ, აგვაფიქრა ამ საკითხმა. ხედავთ, როგორი ადამიანი. ასევე იყო სოკრატე. სოკრატეზე არამარტო ქალები გიჟდებოდნენ, გიჟდებოდნენ კაცები. თან ულამაზესი კაცი ალკებიატეს, პოლიტიკური მოღვაწე იყო, ულამაზესი კაცი თავის ესთეტიკით, ანტიკური იმის, ანტიკაში ესთეტიკის თავისებური ნორმები იყო და ამ ნორმებში ეს ალკებიადე იჯდა, რომელიც არ შორდებოდა სოკრატეს და რაღაც ერთგვარად ესეთი ჭორიც და, ნუ ლიტერატურული ჭორს ვიძახი, რომ თითქოს და იცით რა არის ეს ეგრეთ წოდებული რაღაცა სექსუალური რო ურთიერთობა იყო ესაო. თუმცა არც არ ფიქსირდება პლატონის შემოქმედებაში ეს. უბრალოდ კაცების სილამაზის იდეა პლატონთან კაცი ატარებდა ამას. ქალი არ იყო მასთან ამ იდეის მატარებელი და იდეალი სილამაზე იყო კაცი. და შესაბამისად ხა წარმოედგენეთ ქანდაკებებში მართლაც კაცები, აი პრაქსი წელისა და თელის კოპასი და მირონიეს მე 5 საუკუნის მოქანდაკეები არიან. თუ გადახედავთ ანტიკურ სამყაროში დომინანტი არის ქანდაკება, ხო? არმარილოში და აი მოზარაობაში და აი მირონის მაგალითად დისკოს ბადროს მტყორცნელი. ცნობილია პრაქსი წელის ქანდაკებები, როგორი ნაკვთები მარმარილოში, ძალიან ძლიერი იყო ეს. ასევე არქიტექტურაც, ხო, მარმარილოში. ასე რომ აი ეს კაცის სილამაზის იდეა პლატონის იმაში შექებული არის. თუმცა კი არ არის დამცირებული ქალი. და მიუხედავად ამისა, მაინც მერე და მერე როიცლება ესეთი ნორმები. ეპოქის დამიხედვით, უკვე სილამაზის სხვა კულტი შემოდის, რა და როგორ. დღესაც თუ გადახედავთ, სილამაზის სხვანაირი გაგებები არის, ხო? და აი ამას აიგივებენ ადამიანის აზროვნებასთან. და ამას არ ადასტურებს პლატონი ჯერ ფილოსოფიაში, არც ქრისტიანობაში. ბიბლიაში არავინ არ არის აღწერილი გარეგნულად, არც ადამი, არც ევა. მაგრამ ეჭვიც არ გეპარებოდეთ, რომ არანაირი ნაკლი ფიზიკური არც ადამს ჰქონდა და არც ევას. არანაირი, როგორც მაგალითად მოქანდაკე, მიქელანჯელო აიღოთ, ყველასთვის ცნობილი გვარი, ბუანაროტი, ეს გვარის სახელი ყველასთვის ცნობილია და იმენ დავა სახელი. აბა გადახედეთ მის ქანდაკებს. აბა ნახეთ როგორია მისი დავითი. როგორია მისი მოსე. ხო, ეს არის ასა კლასიკური ნიმუში, აი პროპორციებისა, სილამაზისა. ეს წარმოიდგინე ახლა ეს არის მოქანდაკეები, რასაკეთებენ. მოქანდაკე არ შეიძლება დეფექტის მატარებელი ადამიანი გამოგვიძერწოს. თუ რამე რაღაც ესეთი გროტესკული ის არა აქვს ამას, ელფერი არ დაკრავს, ხო?
ვთქვათ, როგორც მაგალითად დომი აკეთებდა მხატვარი, დომი და ასევე მოქანდაკეებიც, როგორ არის წარმოდგენილი დონ კიხოტი, ნუ ლიტერატურული გემერი, ხომ? ფრანგი მხატვარი არის, ხომ? და კარიკატურისტი, აი კარიკატურაც ხელოვნებაში. საიდან არის ეს აღებული და რას ნიშნავს? აი როდის ხდება ადამიანის დამახინჯება და რა არის იმახინჯე? რით არის ადამიანი ლამაზი? ხო, ცხოველს ჩვენ სილამაზეში ვერ შევედრებით. ცხოველების ისეთი სილამაზეა, რომ ადამიანი იმასთან შედარებით გარგულებისას მახინჯი არის. მაგალითად, ფრინველებში ფარშევანგი. ხო, მაგალითად, კატისებრთა იმის წარმომადგენელი ვეფხვი და იაგვარი ულამაზესია რა. ცხენი მოძრაობებით იმით რა ლამაზია, ხო? ხო, 1000-ნაირი ფერადოვანი ფრინველები. აი, იხვებიც მინახია ისეთი ლამაზი გადაირევით რა. აი, გინდა რომ რაღაც აი სულ უყურო. ასე რომ ცხოველთა სამყაროში, მცენარეთა სამყაროშიდაც არის ულამაზესი ხეები, არ ვლაპარაკობ აი ყვავილნარზე, ხო, ფლორაზე. აი, რომ ნახავთ ულამაზესი ყვავილები, თავისი არომატით, ყველაფრით. ხო, ამხრივ ადამიანის გარეგნული ესთეტიკა დაჭრდილა სხვა წარმომადგენლებმა, ხო? თქვათ აი იმ არსებებისა, რომლებიც არიან დაბალი და საშუალო და მაღალი, ხო? ასე რომ ხაზგასმა ადამიანსა სილამაზისა არანაირად არ არის სწორი. თევზებიც რა ლამაზია? აბა, სად არის სილამაზე? აი პლატონი გარეგნობას ყურადღებას არ აქცევდა. იმიტომ ეს ხომ მოწაფე იყო სოკრატეს. სოკრატესი გიჟდებოდა ესა. რო გაიცნო სოკრატე, მას მე არ მოშორებია, სანამ სოკრატეს თვითმკვლელობით 399 წელს არ მიუსაჯეს სიკვდილით დაჯა და ასე დაასრულა მან 70 წლის ასაკში. მაშინ დაახლოებით სოკრატე იქნებოდა, დაახლოებით კი არა პლატონი, 20 წლის ჭაბუკი, ჰადაჰა ფრანეს, ხო? 427-357 წელი არის პლატონი, ძველი წელთაღრიც, 14 წელი ცოცხლა მან. და ცნობილია, რომ დააბალი ღიპიანი, მეჭეჭით, მელოტი, შემდეგ კოტიტა თითებით, სოკრატე ესეთი იყო გარეგნობით. აი გარეგნობა ძალიან ისეთი აღწერილი არისტოფანეს ხურბლებში, ხო? მაგრამ გიჟდებოდნენ ამ ტიპზე რა. რა იყო მასში? ესე იგი, სად არის სულიერება? აი თუ მის აზროვნებას, სოკრატეს აზროვნებას დაფარავს გარეგნობა და მე გარეგნობა დამიპყრობს, მაშინ მის აზრებს ვერ მოუსმენ. და აკი გარეგნობა წავიდა. და რაც სოკრატეს ჰქონდა, ის შემოგვინახა, ხო? ზეპირმეტყველებაში პლატონმა და ის არფის აწერდა. ესე იგი, წარმავალი რაც არის. რა არის წარმავალი ჩვენი? ის რითაც თავს ვიქებ ჩვენ, ჩვენი სხეული, ყველა ვარიანტი ჩვენი სხეული გაიხრწნება და მიწა დაეყრება და ლაფატკაც დატკეპნიან. რა რჩება? აი რა არის? რაზე აქცენტი? აი რატომ იყო ძველ საბერძნეთში არამარტო ეს პლატონისტები, არამედ იმ სკოლის წარმომადგენლები სტოა როქვია, სტოიციზმი, ისინი წყურადღებას ადამიანის შინაგანზე ამახვილებდნენ. სენეკა, ეპიქტეტე, მარკუს ავრელიუსი. და სამკითხვა სამხელაში სასწავლის მერე. სად არის ადამიანში სული, როგორ უნდა გამოვლინდეს? მაგალითად, საქართველოსში სული როგორ ვლინდება? აი მაგალითად, მღვდელთან სული როგორ ვლინდება? აი როგორ უნდა გამოავლინოს შიოლაშვილმა სული? გიფიქრიათ ამაზე? გარეგნობის ესთეტიკის რა მოგახსენოთ? გულს გაგიხეთქავს მღვდლები, გაფანჩხრულები, რაღაც აი მოუწესრიგებლები, ეს ფართუკები, თემ გარეგნობა ნული. ესე იგი, ვერ მიგვიზიდავს გარეგნობითაც, რომ ჯანდაბას მისი სისულელები ამ გარეგნობამ მაინც დაჭრდილოს, ხო? ამ ბოლო დროს რაღაც ლიბერალური ახალგაზრდა მოძრაობა ცოტა გაიკრიჭეს, ცოტა სხვანაირი პოსტმოდერნისტული ისინი გადაიცვეს რაღაც უნიფორმები, ანაფორა როქვია და რაღაც შეეხედებასავით, ხო? და ასე არჩევენ. მაგრამ გადახედეთ დანარჩენებს. და ამას კი არ ეს კი არ არის თავი. აი არ გარეგნობა ნული. ეხლა რო ეძახიან სასულიერო პერიაო. სადა ჩანს ეგა? სად ვლინდება ეს სულიერება? და როგორ დაზეპირებული ვლაპარაკობთ? ხლა რატო ვიძახი ამას? მე იმას კი არ ვიძახი, რომ ადამიანი დავიჭიროთ, მოკლათ ცემოთ მღვდლები, მღვდლების წიაღში რო ჩამსვას მე ვინმე, ალბათ აი აღარ მომიშორებენ. მე ადამიანთან კი არ მაქვს საქმე, მე მაქვს იმ დოქტრინასთან, რომელი დოქტრინა არ ჩანს, გამოვლინდება და ამ დოქტრინას მსხვერპლი ისევ შენი საყვარელი მღვდელი არის. ამიტომ ამას სხვა სიყვარულის მეთოდებით არ ვერაფრით ვერ მიიღებს ეს. უფრო და უფრო თავში აუარდება. აი მღვდლების ახლა მე რო პატიოსური რაღაც ისე გავე, ან საერთოდ ატაშული მიცხ და ქრისტეზე ვილაპარაკო. ეს არაფერი, ეს თავისაც დაუბერავენ. ესენი ლაპარაკობენ და ჩვენ ჩალკე რაღაცას დილობიანი ფორმით ვესიყვარულოთ რაღაცა ქრისტეზე ერთმანეთს. კი, ეს შეიძლება. რა გამოვა აქედან? ამიტომ ჩვენ მარქსისტულ დოქტრინას რო ვეხებოდი და ვაკრიტიკებდი,
პიროვნებაზე რო დამეწყო ქინება, მაშინ უნდა დამეხოსა დედაც, ბიზაშვილებიც, ყველა, სულ ყველა პარტიის წევრი იყო და თანამდებობის პირები იყო ნათესავები. თანამდებობა მაღალი. მაშინ ეგენი უნდა და ამ დროს ისინი ჩემთან გემრიელად იყვნენ, ვაკრიტიკებდი მათ იდეოლოგიას, მაგრამ ნახეთ როგორი ურთიერთობა ჰქონდა და ბოლომდე დარჩი მათ იდეოლოგიის კრიტიკოსი. ვიზახთ რომ ეს სატანური არის, ეს მარქსიზმი. Და მე თავად გავიწმენდი ამისგან. იგივე არის მართლმადიდებლობაში. მართლმადიდებლობაში ხო ხო შეიძლება ძალიან ბევრი ნაცნობი მყავდეს. ძალიან საკ და მყავს კიდევაც რამოდენ ფერება და კაცო ადამიანზე კი არ არის ლაპარაკი. ლაპარაკი არის ამ ჯოჯო როგორ ის კაი მარქსიზმი დაინგრა ვთქვათ, ყოფიერება დაინგრა რუსებთან ვიყავი. აი მართლმადიდებლობას ვინ დაანგრევს? ეს ხომ ყოფიერება არ არის მართლმადიდებლური. ეს არის მისტიკა. ყოფიერება რო იყოს დავანგრევთ. აი მაგალითად სიმბოლოებით არ შეიძლება, ხო ამას ვერ შეეხები, ვერ ჯრეებს, გამურიცხვე, ვერ დალეწავ. კომუნისტებმა გააკეთეს ეგ. სიმბოლოების დაუწყეს ბრძოლა. კი ვერ გაერკვნენ. ამიტომ რა დავანგრიოთ მართლმადიდებლობაში? აი რა. ტაძრები? არა, რა თქმა უნდა. ტაძრები ვთქვით, დავლეწოთ მეთქი? მღვდლები ვთქვით, გავკიდოთ ჯვარზე მეთქი და დავწვათ მეთქი? მართლმადიდებლური დოქტრინასთან ვინც არის, იმას სხვანაირად ვერ მიუდგები თუ ეს რაღაცნაირად ეპატაჟური, მე ვიტყოდი, არ არის გავრცელებული, აი ესეთი შეგნებული არტიკულაციით, აი მეტყველებით ცოტა უტრირება არ გავაკეთეთ, რომ შევაჯანჯხაროთ. და რატომ არის ეს ახმული, როგორც გინება და ლანძღვა? აი რატომ არის ახმული? და გამაღიზიანებელია, როცა შენ ამას იცავ და თან არაგულწრფელია ყველა მოდელი. შენ ხომ ღმერთს არ ემსახურები? ემსახური, ეს არის სამსახური შენი. სოციალური კიბეზე ზიხარ და გადაჭერი ყველა ოჯახის პრობლემა. და ატყუებ ადამიანებს იმაში და რა ეტყობა ეს სულიერება ჩვენ ქვეყანას? მე დარწმუნებული ხო ამასთან ურთიერთობით ჩვენ კარგათა ხარ? ეს ხო ფსიქოლოგებთანაც დადიან ადამიანები და იმან მომარჩინა, ამან მომარჩინა. ჩვენთან რამდენი დადიოდა, იცით, აი ამ ატყופי. და იმანაც შეიძლება თქვას, რომ აი მან მომარჩინა. მაგრამ მე ეს სწორია? მე მომარჩინე? მოდელმა მომარჩინა ესა? და მე დარწმუნებული ხარ რომ მოგარჩინა? დარწმუნ იქნებ სატანაც არის ჩარეული ამაში. გაარკვი ეგ საკითხები? იმიტომ რომ შენ ხო დოქტრინა არის, ის დოქტრინა არის, ის რა არის მართლმადიდებლობა? საიდან არის ეს პრავასლავიე? რატომ არის ესე ყოვლის მომცველი მანდა და რატომ არის რომ რაც პრავასლავია საქართველოში, საქართველო როგორც ქვეყანა სრულიად ჩამორჩა ევროპას განვითარებაში? და ეხლა ვეტენებით, მაგრამ ვეტენებით ლიბერალური ქართველები, რომელიც მიუღებელია რა ეს გათახსირება, რა თმინდა? ამან ეს არის, ის არის ეს სოფლო ისტორია, არის ის როგორ ევროპა რაზე აღმოცენდა. ყველა ევროპული ქვეყნები რომის იმპერიაში არ არსებობდნენ, ესენი იყვნენ ბარბაროსები. და რომის იმპერიის დაქცევის მერე წამოიმართა, აი როდესაც უკვე ქრისტიანობა 300-400 წელი გაფართოვდა, ამ ნანგრევებზე დამოუკიდებელი სახელმწიფოები შეიქმნა ეროვნული. და ისტორია მაგათ ევროპის ქვეყნებს აქვთ 1000 წელი, არც კი 1400 წელი. და ნახეთ რას მიაღწიეს. საქართველოს ტრაბახობს 3000 წლიანი ისტორიით და ნიფხავი ვერ შეგუკერია. დაავიდე ხა და ყველა მგდელი სიყვარული გამოუცხადო. ამით რამე გამოვა? ასე მე გიყვარდა ის მარქსისტი, ნათესავები, დედაშვილი კომუნისტები, დედაჩემი კომუნისტი, პარტიული მუშაკი და საგანმანათლებლო სისტემაში ერთ-ერთი ორგანიზატორი და ხელმძღვანელი სკოლიდან მერე ბახში და მაშინ დედიდან უნდა დამეწყვეს. მაგრამ თეთა მიყვარდა. იდეოლოგია მისი თუ რამე სიტყოდა, აუცილებლად დაუპირისპირდებოდი. და არ მეპირისპირდებოდა და თავად მე მაგ იდეოლოგიაში არანაირი წვლილი არ მემიღია, არც საზოგადოებრივი ცხოვრება. საბჭოთა კავშირში აგური არ დამიდია არაფერზე. საბჭოთა ჩენებლობაში მე არაფერი არ შემიტანე. აი ბავშვიც კი არ გამიზდია სკოლაში, მაგ სკოლაში და არც ჩემი სტუდენტები გამიზდია ჩვენი, ჩემი კი არა ჩვენი სტუდენტები საბჭოური იდეოლოგიით. იმიტომ მეყავი მიუღებელი. არაფერი წვლილი არ მქონდა ამ საბჭოთა და აღარ დაანგრესა მეებმა. რა გამოვა ახლა ისე? მართლმადიდებლობა შევაყარო ხალხს. მომგდოლეს მოვეფერო, დავყო კაი მომგდოლები, ცუდი მომგდოლები. ის შენი ნაკები მომგდელი აუცილებლად გადავა იმ კანტორაში. ერთ ჩვენ ერთ დღეს, როგორც პატიოსანი კომუნისტები, მე უპატიოსნონი გახდნენ. თუ არა და დარჩებიან გიჟის როლში. იმიტომ რომ დიდი უმრავლესობით კომუნისტური მასში იყო სიდამპლე. და თუ იქ დედა ჩემი, ბიცოლა ჩემი და დედა ჩემი არაფერს არ აკეთებდა, ხელფაზე იჯდა, შიშით იყვნენ ესენი. იდეოლოგია არ იცოდნენ. შიშით რო ხარ, მე სულ პანიკაში ხარ, იცი, რევიზია რაღაცა და პატიოსნების იარლიკი აიკერი და დანარჩენები სათავეში რო გრიალებენ, ცხოვრობენ და იგივე შენი ნათესავი რო გადმოგხედავს, ცხოვრობ ქოხში და ის სასახლეში ცხოვრობს. ისევია ეს მართლმადიდებლობა. რა განსხვავება არო?
ადამიანზე კი არ არის ლაპარაკი. კი, დარწმუნებული ვარ, ის კაი ადამიანმა დაეხმარა, დაიცვა. უბრალოდ ის კაი ადამიანი რატო ემსახურება ამ ბოროტებას, როგორიც არის მართმადება. მუშინი ზარანდიას როგორი ლაპარაკება, გასათვლაში აქ გოგახსოთ რომ დაჭდებიან და დაფიქრდება რატო ესეთი კაი ადამიანი როგორიც არის, რატო ემსახურებიან ამ იმპერიასო რა. ხო, და დათას ეგ არაწუხებს, რატო ემსახურები იმპერიას? თავისი ბიზაშვილია, ხო, მამიდაშვილი ბიზაშვილები არიან პროტაგონისტი დათა თუთაშხია რომაში და ანტაგონისტი არის მუშინი ზარანდია. ამის ირგულავი დანარჩენი ფონი, აგებული. ამიტომ თვითონ მუშინი ზარანდია ხომ კაი პიროვნება არის. აი პიროვნება. და არანაირი ძალიან სიმპათია აქვს დათასი თავისი ნათესავის. უყვარს ეს, ამას სიყვარულს ვერ წაართვებ. მაგრამ ეს სისტემის მსხვერპლე არის, სისტემას ემსახურება და სისტემა არიღებს დათა თუთაშხიას. მაშინ ამან ან სისტემა უნდა მიატოვოს, რომ დათას ან დარჩეს. ან კიდე სისტემაში დარჩეს და დათას ლიკვიდაცია უნდა მოახდინოს, რაც გააკეთა. იგივე არის მართლმადიდებლობა, ხომ? და ამას ვერ არიგებს. აი როცა ერთ ადგილზე შეახვედრა ბიძამისმა, აი ეს დათა და ის ერთმანეთს და არა ესენი ერთმანეთს სიყვარულს უმჟღავნებენ. უბრალოდ ეს სხვა სივრცეში არის, პოლიტიკურ სივრცეში დათა, ის სხვაში. ეს ვისაც ემსახურება დათა ამ სისტემისთვის მიუღებელია. და ვეჩაჯდა ამ სისტემაში. თუმცა ფილმი ისე დაამთავრეს, მაინც გააკომუნისტეს, ხო? და სათაურიც ესე დაარქვეს, ხო? ბერეგა. ხო, და აქედან იმ წითელი რაღაცა მდინარე და ნაპირები. ამ დროს ეს ნაპირები კი არ არის, ეს სახელი და გვარი არის, რომელიც იშიფრება ორშაბათის მთვარის დღე. ხო, და მეგრულად თუთაშხა დათა, დათა დავითი ბიბლიური, ხო? და თუთაშხა. სხვათაშორის კიდე აქვე დავამატებ, რატომ არის კიდე ერთ-ერთი ფსიქოლოგიური არგუმენტი შემიძლია ვთქვა ან ინტელექტუალური, რატომ არ მიმაჩნიეს ჭაბუ ამირეჯიბის ნაწარმოები? ჭაბუ ამირეჯიბი ისე გაიზარდა, ბიბლიაზე წარმოდგენა არ ჰქონდა მას არანაირი. ამ ნაწარმოებში ძალიან ბევრი ციტატებია სახარებიდან და ჭაბუ ამირეჯიბის განათლება არ იძლევა ამის საშუალებას, ხო უსმენდით რა? აა, გაგებაში არისო. ამიტომ როგორ შეიძლება კაცმა დაწეროს რომანი თან ასეთ იმაზე და არ კონდეს ბიბლია წაკითხული რა. ჭაბუ ამირეჯიბს ახალგაზრდობა ძველბიჭური ჰქონდა და სასწავლებელი კიდე თეოლოგიური ფაკულტეტი მაგას არ ქონდა დამთავრებული სორბონაში და მთელი მეებში. რაღაცა პროფტექნიკური სასწავლი ფეზეუს ვეძახთ ჩვენ. აი მათ სწავლობდა ტექნიკუმი როქვია. და იქიდან მერე ყალბი პტალონებს აკეთებდნენ ახალგაზრდები, გაჭირება რო იყო ამის პერიოდი და 60000-მდე ყალბი ტალონი რო გააკეთეს, ეს დამალული კი არ არის. და მთლიანად ეს ტიპი დაიჭირეს ამიტომ და არანაირი პოლიტიკური პატიმარი და ჭაბუ ამირეჯიბი არასოდეს არ ყოფილა. აი ციხეში რა ნახა, საიდან წამოიღო? ვარიან ადამიანები რაღაცას წერენ. მე ძმები რაღაცა მქონდა ახალგაზრდობაში დაფხაჭნელი და თუ ვინმეს მოეწონებოდა და იპოვნიდნენ იმ ლექსებს და გამოაქვეყნებენ. რაღაც ეჭვიმებარება, მაგრამ სიტყვაზე ვიძახი. მიითვისებს თვითონ გეზაუწყო. მე არ ვიცი რა მოხდა, როგორ მოხდა, ვისთან იჯდა რა, ამას არ გეტყვიან. მაგრამ აშკარად ის განსაკუთრებით პირველი წიგნი, რაც წერია და თათუთაშხეს პირველი წიგნი, ეს ნამდვილად არ ამოდის ჭაბუ ამირეჯიბის ინტელექტიდან. არა, აი ეს არის ერთ-ერთი არგუმენტი. სხვა საბუთები მე არ მაქვს. ერთ-ერთი გაჯერებული ამ ბიბლიით. და როგორი გაგებით ბიბლიის? ხო, რაც ციტატები, რაღაცე, მერე წერისა და მეტყველების არქაული და რაღაცნაირი მიდგომა, აი მეგრული კოლორიტი. ჭაბუ ამირეჯიბს მეგრული კოლორიტი არ ქონდა. ეს იყო თბილისში დაბადებული გაზდილი. ამიტომ ვინ დაწერა ეგ და დააგდოდა, ხო იცი რომ ძალიან ნიჭიერი ხალხი წერე და აგდებს, არც უნდა გამოქვეყნება არაფრის. ამას ეს ნიჭი ქონდა რა, ესეთი გაწვრთნილი რო ხარ, არა კაცი რომელიც ყალბად და ტალონებს გააკეთებს და ასე აქ ტვინი მოწყობილი. რატომ არ მიითვისებს სხვის იმას, რომელსაც იცი გადაგდებული და არც აინტერესებს? მოკიდა ამან ხელი, შეიძლება ტიპმა უთხრა, რა წაიღე თუ გინდა შენი იყოსო. ხوار ესეთი რამე. რამდენი მაგალითი ვიცით, რედაქციაში ტიპმა რაღაცა მიიტანა. რედაქტორმა თუნდაც საბჭოთა კავშირში მახსოვს ერთი პიროვნება თქვა. მიიტანა რედაქციაში რაღაცა და სტადიოდა ორი კვირის მერე მოდიო. რომ მივიდა ორი კვირის მერე, ეუნე, არა ეს არაფრად არ ვარგა, ამას ვერ დავეჭდავდა. თუ გინდა წაიღე. არ მინდა თმინდაო და დაუყარა იქ. გამოხდა ხანი და ციცკარში დაიბეჭდა სხვისი გვარითა და სახელით ამისისა. მაგრამ ვერაფერი, ვერ გასკდა გულზე. ამას ვერ დაამტკიცებ. მითუმეტეს თუ ზურგს არ გიმაგრებს ვიღაცა მხეცები. ესეთები იცით რამდენი პლაგიატი იყო საქართველოში კომუნისტების დროსაც. დაიტოვებდნენ, მეტყოდნენ არ ვარგა, მეც დავიჯერებდი. მე ამას გადააკეთებდნენ, გადმოაკეთებდნენ და
ბევრი იყო. სხვათაშორის ძალიან ბევრი სარგებლობდა გურამ ფანჯიკიძეს. სხვა ნიჭიერი ახალგაზრდები. უნივერსიტეტში იყო ჯგუფი და ახალგაზრდებს აწერნებდნენ რაღაცებს. აკრიფებდნენ ესენი, ამათ ნიჭიც ჰქონდათ ამ წერილებს. ან გამოიყენებდნენ ამ სტუდენტების იმას და თავის გვარდას ახალზე მიაწერდნენ. წაი და უმტკიცე ამას. სწორედ ესეთი რაღაცაა გამოყენებული იმ რომაში თვალიპატიოსანი რო ქვია გურამ ფანჯიკიძეს. ასე რომ არ არის ახლა უცხო ჭაბუა ამერეჯებს ცხოვრებაში არაფერი არ გაუკეთებია ყალთამანდობის გარდა და მამაძაღლობის და კრიმინალის და ძველბიჭობის და ამუცებ გამოცხვა რომანი და არავინ არ იცის ეს საიდან გამოცხვა ეს ტიპი დაილაპარაკებს არაფერი არ იცის რომანსაც ვერ ილაპარაკა ხო რაღაცებს მე კითხულობდა რაღაცა რომ თვათ ამოიებსო ის თორე ამიტომ დებილი იყო ხო ამიტომ გაჩნდა მითქმა მოთქმა რომ ეს რომანი ამისი არ არის თუმცა ვიღაცა მაინც ჩაუშვა ვინციც რა ხო საქართველოს რა შურიანი ბოღმიანი ტიპები არიან და პირში ესე გეუნებია და შენ საიდუმლოს გასცემენ უკან ამ ხრიდან და იტყვიან იცი რა ჩემს სალანძღავ რა მე სხვას ვალანძღინებ თქვენ თავს ხანაერად რო თქვა მე გაქებ მაგრამ სხვას მიცემ თქვენზე ამბავს ის გაგლანძღავთ მე კიდე არ მე არ გაგლანძღავ მე ვაწვი ინფორმაციას თქვენზე ხანაერად ტექნიკურად ვიცი ის როგორ გამოიყენებს ამას და გული ვიჯერე ის რო გლანძღავს თქვენ მე ვერ გაგლანძღეთ ვერ გაგთათხეთ მამაძაღლი ადამიანი აი ესე ფიქრობს. საქართველოს ასეთი მამაძაღლებიც არიან. მე ვიცნობ მამაძაღალ ტიპს მე რო პირში მეფერება, მესიყვარულება და არასოდეს ადაცთენია ჩემზე ცუდი და საჯაროდ და სახალხოდ სიყვარულს მიცხადებდა პიროვნება. აი მან ინფორმაცია დამახინჯებული ან არასწორი მიაწოდა ისეთ ტიპს ვინც იცნობდა რომ მამაძაღლი არის, მიაწოდა ინფორმაცია ჩემზე, იმან ადგა და მლანძღა და მთათხა. ესე იგი ნახეთ ირივი გზით ეს მლანძღავს მე. ეხლა ისმის რატო? რატო მლანძღავს შენ? რა დაკიშავე? ის გასაგებია. მიხვდი რომ ის დაბოღმილია ჩემზე. ესე იგი ლაპარაკი ერთი მაგალითად არის ის დალი ყარაულაშვილი და იმეორე შეგნებულად არ დავასახელებ. კანადაში ცხოვრობს და რა საჭიროა. ხო, თან კიდე გადათქვამს ყველაფერს. არაფერი არ დაუწერია მას და არაფერს არ იძახის და რატო დავაბრალო? მაგრამ ჩემი ინტელექტი წვდება ამას რომ იმ ყარაულაშვილმა არაფერი არ იცის ისეთი დეტალები მოყვა მაგან დამახინჯებული რომ თვითფრინველი ეგ არ ყოფილა, ესე იგი შენ დაამახინჯე ესა. გადაუგდე იმას და შენ იცოდე რომ ის გათახსირებული ქალია და ამას გააკეთებდა და გულში ხან შენ მე რომ მაგინებს ყარაულაშვილი. აი ესეთი ადამიანებიც არიან. ამას რო აყოთ გული გაგვისკდება ხალხო. რას ლაპარაკო? ადამიანი ცოდვილი ბუნების მატარებელია. ამიტომ და ვიცოდეთ ეს მაღალ დონეზე და მე მართლმადებლურ დოქტრინას ვიზახი რომ საქართველოს ჭირი ეგ არის და თუ საქართველოს ჭირი მართლმადებლობა არ მოიშორა საქართველოს არც დემოკრატია უშველის არც არჩევნები არაფერი არ უშველებს იმიტომ რომ ნახეთ როგორი აკოთებული სიტუაცია არის აი რომ გამოუშვეს იქ სუსის იქიდან რომ გამოვიდა ამაზე ჩანაწერები და რამდენი რაღაცა და ყველამ ავთენტიურობა დაადასტურა იქ რო ახლა ქვეყნის დანგრევაზე არ ლაპარაკობ გასაგებია მაგრამ აი ფულები განაწილება რა ეს სირცხვილი არ არის რამდენი გადმომირეთ ან წინაპირობას რო უყენებ ადამიანს ახლა თუ არ გადამაკლებ ამას ხო რაღაცა დააკლეს გადმოსარიცხვი ეპარქიაში არჩევნებში ხო იცი რა იცოდე დღილად ულტიმატუმის წესით აი ეს უარყო იმან არ ულტიმატუმი არ მეთქვია აღარ არის საჭირო მე იქ რაღაცა ახალგაზრდა გოგონები და ბიჭო კაცია იმას და კაცი რო გაარი აბია რაღაცა რა არის ახლა მიუღებელი რომ ქალი მოეწონა ჩემთვის ეს არფელი მიუღებელი არ არის უბრალოდ რატო ფარულ ფორმაში აკეთებ ამას და სულიერებაზე გაუთავებლად მელაპარაკები და მაჩვენე სული ამგა ჩანაწერებმა უფრო კუთუკვერცხები გვაჩვენა ამათი სული ვერ დამანახა. ვერსად ვერ დამანახა. ამიტომ ნახეთ როგორი დამპალი არის და სიდამპლეს მიზეზი ის კი არის რომ მავანი და მავანი ადამიანი დამპალი. ჯერ ცოდვილი ბუნებისა გამოყველა ისეთი ვარ. დოქტრინა ცოდვილი ბუნების დოქტრინა ამჟღავნებს ამას. ამიტომ ეს დოქტრინა უნდა მოხდეს რეფორმაცია. გნოსეოლოგიური რეფორმაცია უნდა მოხდეს რწმენისეული. და რაში მაინტერესებს მის უყელას უყარდე მე. ამოცანა ეგ არის? ქრისტე ვერ შეიყარა ვერავინ. კაცი, აგერ სამ წელიწად ნახევარი დედა საგინები და ვინმეს? არა, უბრალოდ ვაი თქვენ ფარისევლებო ამ ხილება მიდიოდა მკაც ლოგიკური იმით და არ იყო ნატურალური, ფიზიოლოგიური და სკავრეზულ უხამსური სიტყვები. მაგრამ ხილება მაღალ დონეზე იყო. ხო, აი და ეტყობ არ წავკითხე არავის არაფერი. ანუ წევლა ფაქტიურად ვაი შვიდმაგი ვაი ფარისევლებს. ამას დედის გენება ჯობია, ხო, როცა ღმერთი ამას გეუნება. ქრისტე არ უტევდა ფარისევლებს. თუ ისე პატივცემულო ფარისევლებო, ბილეთი მაქვს გამატარეთ რა, თუ შეიძლება. მოდით ისიყვარულე ჩემთან. პირიქით მხელება შენ აი შენ ესეთი ხარ. რატო ხარ ესეთი? სულ ამას ეუბნება.
ყრუს და ბლუს უწოდებს ხალხს. მეც თავის დროს ეს რა ვიცი, გიგივე გინება არ არის. საბჭოთა კავშირს კაი ვერაფერი ვერ დავაკელით, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირი მთელი დიდი ტერიტორია იყო. რა აზრი ქონდა მაგის? ვერდევმა ვერაფერი ვერ გააკეთა, მაგრამ ის მაინც გავაკეთა, რომ ერთი აგურიც არ მიმეტანია საბჭოთა მშენებლობაში. პედაგოგიურ მოღვაწეობაშიც არ გამიზდია ბავშვები კომუნისტური სულის კვეთებით. იმიტომ გამატოვებინებს სკოლა ხოვნითა და სიყვარულით რა და ან ეს ასავლეო ეს იდეოლოგია. რანაირად მოვატყუო ბავშვს და აღზარდო კომუნისტურად? არ მწამს ესა და რანაირად. ინსტიტუტი იყო და არც ერთი სტუდენტისთვის არ მეთქვია რომ კომუნისტური იდეოლოგია ჭეშმარიტებაა და აბა სასწრაფოდ ისინი იყავით. თუმცა დედა არავის არ მეკინებია და რომელი აგურის მიტანაზია ლაპარაკი? აი ეს ის საბჭოთა მშენებლობები რა იყვნენ? აი ეს ხალხი არის რომ ისევ აშენებს ახლა დემოკრატიას და ვერ გაიგებს რას აშენებენ. და ამის საძირკველი არის პრავოსლავია. აი ეს ძალაუფლების მოყვარული რელიგია. ნებისმიერ და თან მუქარა. აი ახლა ფულს გადამომერცხა თუ არა და ხალხს ხო იცი? არჩევნებში ხმას არ მოგცემ. აი ესენი გამოუფინეს. და ეს ისედაც ვიცოდით რა თმინდა. აბა ახლა თუ ათი აი ფარული ჩანაწერები ნიშნავს ფარული აზრი გაქვს ჩემზე რაღაცა. აი ამას ფიქრობ და მოსახლეობას უნდა გავაგებინო შენ ვინ ახარ. რომ აიტყიპე ისა ეპარქია და დიდი ჩინოსანი და მაღალი იერარქიის რელიგიური მოღვაწეები სულიერი სასულიერო მაჩვენეთ სული რომელს აქვს. უნდა მანდან არ დავიწყე. რა არის სული? ვინ ავლენ სულს? როგორ გამოვლინდება სული? აი კითხვა. და დაგებრუნდებით თქვენ. მითხარით. როგორ შევატყოთ ადამიანი სულიერი თუ არა? რას ნიშნავს სასულიერო პირი? აი სულიერება. იქნებ მითხრათ ვინმე? თქვენეული აზრი რა თქმა უნდა, ვიარ დავესხმები თქვენ ასე თავზე გამორიცხულია. გარკვეულობა რომ შევიტანოთ ერთმანეთში და მე დამეხმაროთ. არა, სადა ჩანს სული ადამიანის? გარეგნობა ჩანს, ხეული, ტანსაცმელი, ყველაფერი ჩანს ეს ყველაფერი, ხო? მაგრამ რო იძახიან რომ სასულიერო პირები, რა იგულისხმება? ვის შეუძლია ამაზე მითხრას? თავისი აზრი მოსაზრება, თუ გიფიქრიათ. თუ არ გიფიქრიათ, ახლა ვიფიქროთ, იქნებ მედიტირება გავაკეთოთ. ამ მედიტაციით რაღაცას ერთი იტყვის მეორე მესამე და ერთი აზრი მეორე მე შევკრიბავთ ამას და მსმენელი მოიგებს. იქიდან რაღაცას ავიღებ აქედან, უფრო სხვა კუთხით დავინახავთ კიდე და გაფართოვ და ჩვენ ცნობიერება. როგორ უნდა გავიგოთ ვინ სასულიერო და ვინ სახორციელო? მარტო ტანსაცმლით, მაგრამ დამხრივ საქართველოში სასულიერო მოღვაწეები არიან როგაევლის ქუჩაში მღვდელი. და როგაევლის ადამიანი სხვა ჩაცმული სხვანაირად იმაზე არ იტყვიან სასულიეროს. ამაზე აპრიორი სასულიეროა, იმიტომ რომ ფორმა არის, ფორმა. როგორც პოლიციელი გამჟღამდება ფორმით. ამ დროს ის რო შეკვდება სხვაგან ფორმა არ აქვს, ის პოლიციელი არ არის. ფორმა ადასტურებს მის პოლიციელობას. იმიტომ რომ გავრცელებული ტერმინია რა, სასულიერო ტელევიზორს ჩართავ და სასულიერო მოღვაწე. მოძღარი გასაგებია ტერმინი მოძღარი. უბრალოდ რამდენად ხარ მოძღარი. მამაოც გასაგებია. მაგრამ ეს სასულიერო პირი არ არის გავგებარი. ველაფერი ჩანს სულს ვერ ხედავ. ეს ტიტულია თუ მართლაც მოკლედ რაღაცა რეალობა არის? მოკლედ ტიტულია, აი უწმენდესი და უნეტარესი. ეს არის ტიტული. ეს რაღაცა ჩინია, წოდებაა ეს. აი შიოლაშვილს კაკებმა მეანიჭა ეს. უნეტარესი და უწმენდესი, თან ჩამონათვალი საპატრიარქო პატრიარქი, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, უწმენდესი და უნეტარესი ილია მეორე. აი ეს არის მისი აი ამ სიგძე ჩინებით. ეს არის მინიჭებული, გარედან მინიჭებული წოდება დამსახურების თუ მის წინაშე კიდე დამსახურება საკითხავია. ხო, ვისაც ემსახურებოდა იმან მისცა ეს ჩინი. მაგრამ სასულიერო პირს რო იძახიან და ამას იძახიან თქვით ის სეკულარული ჟურნალისტები. რატო უწოდებენ სასულიერო პირს, მაინტერესებს? აი მე რატო უწოდებენ მაგალითად მოძღვარს და მამაოს? რატო სახელით არ მოიხსენებ მაგალითად რა ნიკოლოს, ბატონო ნიკოლოს, მეუფე ნიკოლოს? რა არის ეს? აი რატომ ეს ჩინი არის? და შეურაცხყოფილი იქნება პიროვნება რომ ვთქვათ ბატონო ნიკოლოზით მოიხსენიო? თან ხო ვიცი რომ ეს ლიბერალებს ალერგია აქვთ ამ რელიგიაზე. და ამ დროს ძალიან მოწეზე მამაო, მეუფეო, ინგა გრიგოლეს უყარს, მეუფეო, მეუფე, მეუფე და მეუფე. აი რატო სახელით არ მიმართავ? შენ ხომ ეს არ გჯერ არ გწამს? ლიბერალი ხარ. შესაბამისად ეს რაღაცა იმანენტურ ტრანსცენდენტული ცნება კი არ არის ამის თავში. ეს არის მიწეპებული ჩინი. ჩინები თუ დააკელი, გაბრაზდება როგორც მაგალითად ნიკოლოს
დააკლეს ერთი რაღაცა ისა კომურდოსა და ახალქალაქის რაღაცა გიჩე ჩამოაკლეს და როგორ მე ახალქალაქი რა წამართვიო მთელი ჩინით უნდა მოიხსენიო ისა ხო გამიჟღავნ ამან თავისი ვიწრო ტვინი და რაღაც ამბიცია როგორ ისე ამაყით არის თან ამ იმაში გახვეული და აი შეკაიფებული აი ვლასტი რო აქვს და რატო უწოდებთ ამათ სულიერი მამა სასულიერო პირი რაც აკეთებს სასულიერო პირი აი კუდრების იმას სულზე ზრუნავენ და ახლა რო გადავხედოთ მაგალითად რატომ არ არის სასულიერო მოღვაწე თქვათ მაგი იქნება ეს მაკარტური იქნება კალამიცევი იქნება თუ თუნდაც რომელიღაცა სხვა თუნდა ჩვენი ჩათვლით ვინმე ჩვენ რატო არ ვფლებით სასულიერო მოღვაწეებად აი როგორ გამოვაჩა აი რო შეხვალთ მაგალითად კალამიცევის თქვათ იმ გაერთიანების სადაც ლაპარაკობს იმაზე ქართულ მართმადელებს არ დაჭდება შთაბეჭდილება რომ სასულიერო მოღვაწეა კალამიცევი და მაკარტური ხედავთ და მღვდელი რომელიც საერთოდ არაფერს ალაპარაკობს გარდა სახორციელო ლექსიკონი აქვს პოლიტიკური რაღაცა უფრო ლექსიკონი რაღაც სოციალური და პრობლემებით გაუთავებელი თავის მართლებები და რაღაცა საქმეების გარჩევები რატომღაც ეს აღიქმება სასულიერო და ამაზე როგორ შეიძლება აი ესენი ჩვენს აი ეს არის სწორედ მისტიკა აბა რას ვლაპარაკობ ხო რა იქნება ქართულ სივრცეში მაგალითად მაკარტური სასულიერო მოღვაწეთ აბა ვინ არის სასულიერო მოღვაწე მე თქვენ ვერ გავიგე რას ქვია სული და როგორ უნდა გამოვლინდეს ეს იყო დახასიათება თქვენს მიერ რომ დამიხასიათეთ და ახლა უფრო ცოტა კიდევ უფრო წინ გავიდეთ აი როგორ უნდა გამოვლინდეს სული შესაძლებელია თუ არა სულიერის გამოვლენა აი სული ხო არის ადამიანი თუ ვიძახით სასულიერო პირია ესე იგი სული როგორც რეალობა არის მაშინ შენ პირი ხარ სასულიერო ესე იგი სულზე ზრუნავ ესე იგი სული როგორც ობიექტური რაობა არის სიკვდილის შემდეგ სული არის ხო ამიტომ სასულიერო პირმა სულზე ხომ ნაილაპარაკოს და აუცილებლად სულის შთამგონებელი თუ შემქმნელი ვინც არის ხომ ამაზე ნაილაპარაკოს ესე იგი როგორ გამოვავლინოთ ჩვენი სულიერება როგორ აფორმით როგორ ვლინდება ეს ერთი ვერბალური ხო მეორე პრაქტიკული მოქმედება აბა ისე როგორ შევაფასოთ ადამიანური სასულიერო არის და მე გაყენებულ ეზოთერიული ცხოვრებაში არიან კაცული ქვერ შედის და თუ იქიდან გამოჟონავს რამე ვიღაცა ჩანაწერებით აო ატყდება ერთი აჟიოტაჟი და მონუსხული მრევლი მაინც არიღებს ამას რაც არ უნდა თქვა მაგაცზე პრობლემა კი რატომ არის პრობლემა ხო ცდილობს ქართველი რაღაცა გვეშველოს თუ მთლიანად ამას ჩვენ არ დაუპირისპირდები რეფორმატორული ქრისტიანული რწმენით რატო ვიქმნებთ თავს ქრისტიანებად თუ ქრისტიანი ადამიანი რატო ქრისტეს მეტი ყურადღება არა და მღვდელს მეტი ყურადღება ის წარმოადგენს ქრისტიანობას ქრისტიანობის წარმომდგენელი და ღმერთის სახის მოადგილე არის შიოლაშვილი მოსე გასაგებია აარონიც მითუმეტეს ძველ აღთქმაში მაგრამ ეს სტატუსი ღმერთმა მიცა შიოლაშვილს წინამძღოლობის სტატუსი ღმერთმა პირდაპირ დაავალა მოსეს ა დაელაპარაკა უთხრა წახვალ და ხალს გამოიყვანა ამას ვინ უთხრა აი არავინ ხო საბჭოთა კავშირში დაამთავრა სკოლა სტალინური ათეისტური არაფრით არ შეიძლება ღმერთზე ისჯებოდა ღმერთის მოლაპარაკე სკოლაშიც მას ებეც რო ეთქვა რამე ტყავს გააძროდნენ და უცებ აი მას ამთავრებინებენ რაღაცას შეფუთავენ შემოუშვებენ და ჩააგვისვამენ მანდა და არ იქა ეხლა ხალხო აბა ღმერთი არის და თან საბჭოთა კავშირში ათეისტურ ქვეყანაში არ გიფიქრეთ ამაზე რანაირად არის ეს სასულიერო როცა სული როგორც ასეთი მარქსიზმში მიუღებელი იყო სული არ არსებობდა არავით არის ანგელოზები არავით არის ღმერთი და ეს ხალხი ძირითადად მღვდელები ხო მაგ წიაღიდან არიან და მისი თავკაცი ხო სტალინური პერიოდში 20 წელს იყო სტალინო გარდაიცვალა და მთლიანად ბრეჟნევის პოლიტიკური გამომტანი იყო აი რაღაც გარკვეულ პრავასლავიეს ეწეოდა კომუნისტური ხელისუფლებისა ამიტომ დღესდღეობით ეს რატო ხდება როცა აღარ არის კომუნისტური წყობა და პრავასლავი აღარ არის საჭირო ისენი ყველა შიოლაშვილის თამადობით აძლიერებდა და აფუძნებდა საბჭოთა კავშირს ემსახურებოდა მოკლედ და ამიტომ ჩინიც მისცეს და სახელფასიც და კომფორტიც და ყველაფერი ხო ვინც გაფინანსებს იმის უნდა გაიტანო და დღესდღეობით რა კი აღარ არის კომუნისტური ცხოვრება სიტყვაზე ვიზახი ამათი ფუნქცია რა არის ეხლა ვისი პრავასლავები არიან ესენი შეგნებულა ქართულ სამხრეთო პრავასლავიე ხო და ჩემეული გერმენეტიკა და ეგზეკეტიკა დაუდე ამას საფუძვლად გარჩევა უფლება
სლავა დიდება, ძალა უფლების განდიდება. აი ამ ძალა უფლების განდიდებას ხელს არ უწყობდა საბჭოთა კავშირის სამღვდელოება? პლაკატები თუ არ დარბოდა ხო? ჩუმად იყო სულ. გამოვიდა და თავისი შვილები, რომელიმე მღვდელმა დაიცვა, როცა მეერმა მოაწერა ხელი 20 წლის ბიჭები დასახურეტად და გოგოს აბორტის გასაკეთებლად. ვინმე ეს პროტესტი გამოთქვა ერთმა სასულიერო პირმა? თუ მან იცის, რომ სული არ შეიძლება ესე მოექცეს სულს და სიკვდილი არ შეიძლება ასე, ესე სწრაფად ბავშვების დახოცვა. ბავშვებია ხო მაგათთან შედარებით 20-19 წელს, აბა ვინ არის? და მხოლოდ იმიტომ, რომ საბჭოთა კავშირის მტრებად აღიქვან ესენი, თავად მღვდელიც კი მიაყოლეს მაგას, იმიტომ რომ პრავასლავიე გაბატონებულია და მღვდელი, რომელიც გადაუდგა იმ ძალაუფლების დიდებას, რომელსაც თითქოს და ისინი აკრიტიკებდნენ და ესენი განადიდებდნენ შიოლაშვილი, ეს მღვდელიც მიაყოლეს მაგას. არ დაიცვეს ხო ეს ჩიხლაც? ძნელია ამის წარმოდგენა, რომ საბჭოთა კავშირში სამღვდელოება პრავასლავიე იყო, კომუნისტური ძალაუფლების თქვა მხარში მდგომი. აი ახლა ვისი პრავასლავია ეს? აგერ ჩანაწერებმა გამოიტანა არსებული თავრობის, რომელიც ამჟამად შეიცვლება, ახლა იმის პრავასლავია იქნება. ხო, ესენი უცვლელები არიან, მაგრამ ის უნდა იცვლებოდეს სულ პარლამენტი. ამიტომ ვის ძალაუფლება აქვს, იმას ვადიდებ. შენ ახლა თუ გამოგეთხარა ძირი, ახლა ეგრე ხო არ არის, შენ გიქება რა თმიდა. შენ შეიცვლები, ახლა იმას განვადიდებ, ვინც მოვა. ამიტომ არის მათ კოცნაცური პრავასლავია. ვინც წინ წავა, იმას აირჩევენ. და მღვდლებიც აი ესე დაყოფილები არიან. ხო, იქაც არის ეს დაპირისპირება, უბრალოდ ფარულ ფორმაში მიდის. აბა რატო გამოიტანდნენ მაგას? ანუ კიდევ მეორე პრობლემა ის კი არ არის, ვინ ვის რას აკრიტიკებს. პრობლემა საქართველოსში მართლმადიდებლური დოქტრინა არის, დოქტრინა, რომლის ტოტალური ხასიათი არის საქართველოსში ახლა მღვდლები რასაც აკეთებენ. ამას მოყვება ყველანაირი გაპარტახება. მთელი პოლიტიკური ისტებლიშმენტი მართლმადიდებლებას დაუწვა რა. ადრე კომუნისტებს უწვებოდნენ ესენი. ეხლა კი ესენი უწვებიან და ეხვეწებიან ა ახლა არჩევნებში. აი ეს არის ჩვენ უბედურება, არაფერი წინ არ წავა. და იმასაც ვერ ხვდება, რომ მთლიანად მე მთლიანად განვიცდი, როცა ვლაპარაკობ იმას, რასაც ვლაპარაკობ. და ნამდვილად არ მინდა, რომ ეს ყიამყრალი რელიგია იყოს საქართველოს რწმენის ავანგარდში, იმიტომ რომ ეს ქართველერს ჯოჯოხეთში გაისტორებს. მე დარწმუნებული ვარ ბიბლიაზე დაყნობით. შესაბამისად, ჩემი სიყვარული აქ მტკიცდება, რომ რაც შეიძლება მეტი მართლმადიდებელი მოვწყვიტო ჩვენი ტომი ქართველიდან, თუ სხვა იქნება, მაგრამ ქართულის გარდა არავინ არ არის მართლმადიდებელი და ქრისტეს ვაზია, რომ ბიბლიაზე დაყნობით. რა თქმა უნდა, ცოტა კანტიკუნდათ მიდის ეგ, მაგრამ ყველა ვინც ბიბლია ხელში დაიჭირა, განუდგა მართლმადიდებლობას. ათზე რატო არ მოქმედებს ჩემი ესეთი ისინი ხო მართლმადიდებლები იყვნენ? ხო იყო სამი წელი გადარეული იყო, ხალე მითხრა გეომებოდითო რა, არა ფარხმალი დავყარეო რა. გიждდებოდი ღლების კრიტიკას რო ისმენდიო. ამას ღერთი აკეთებს. და ახლა შენ რაღაცა პრობლემა ქონდა და ვიღაცა ტიპი მოვიდა და ვიღაცა ტიპის შემდეგ ეს გამოხდა, ამიტომ გააიგივე. აა ეს მის იქნებ სატანამ გააკეთა ეგა, რომ დაქტოვოს მან და ან სატანის გესმის რამე, ბიბლია არ იცი, არაფერი არ იცი. აი როგორ მოგიდგე მითხარი? კი, მესმის, მაგრამ ამის გამო შენ გაგისწორო და გაუტეხო ახლა ქრისტეს, გაუტეხო ჩემ თავს და გაუტეხო იმ ხალხს, ვისაც მეტი სიყვარული აქვს ბიბლიისა და ჩვენი. ეს სწორე იქნება? ახლა გავსწორდე ყველაზე, ესეთ რამე არ არსებობს. არ იცით რომ არ არსებობს ადამიანი, ყველა შეაყვაროთ თავი, ესეთ რამე არ არსებობს. კი არა, თუ ცოლ შეაყვარებ თავს, ჩათვალეთ გმირი ხართ რა. მეც რომ ფეისბუქზე სიყვარულობანას უმტკიცებენ. ცხოვრებაში რა სიყვარული აქვს, ეგ მარტო ღმერთმა იცის. ესე იგი, מחარებელი ეს ჩინი არ არის. מחარებელი არის ის ადამიანი, ვისაც სიხარული აქვს ღმერთიდან და ცხოვრებაში თუ არ უხარია, რა უნდა מחაროს? და რატო უხარია, ესეც უნდა გითხრას. რა არის გასახარებელი? შესაბამისად, სახარება და מחარებელი ეს არ არის მინიჭებული გარედან. ეს შიგნიდან მოდის, ესე იგი, იმანენტური არის ღმერთის მიერ, როცა ბიბლია წაიკითხე. ამიტომ ეს ხალხი ევანგელისტები არიან. სასულიერო მოღვაწეები არ არიან. ესენი ევანგელისტები არიან და ბუნებრივია ხარების პროცესში ხარობს ის დაბადებული ადამიანის სული, რომელიცაც ბიბლიაში მინიშნება და შენ ამას აყალიბებ ყოველდღიურ გადაგება ლექციებში. და ასე იბადებიან ადამიანები. ჭეშმარიტ ეკლესიაში დაბადებულები ისმენენ,
ღმერთის სიტყვას. საკვების მისაღებად მიდიან. საქართველო ცოტა სხვა რაღაცა ახახნო რა. Და ნუ ეწყინება ნურავის ხო გეუნები? მე ვერაფრით ვერ დავიხე. უკან თუნდაც იყოს მართლმადიდებლობაში ჩემი შვილი. ერთი გამორიცხვა ჩემ შვილი მანდიყოს. Და თუ იქნება, მე მაინც დავრჩები ამ პოზიციაზე, ეჯუგებარებად. მე ჭუბოს თუ უნდა. დავყო მართლმადიდებლად ესე, ჩემი შვილი მართლმადიდებლად კაი ტიპი, კაი მღდელია, ცუდი მღდელი გაწმენდა. არა კაცო, დოქტრინა. პირიქით, რამენაირად შვილსაც დავანახებ, რომ შენც აღმოჩნდები მაქსი ბინძურეში. ჯერ ერთი რატო არიან სამღდელოებაში ცუდი მღდელები? გამოყარონ კარგ მაღდლებმა. რატო ტოვებ ცუდი მღდელს მანდა? ცუდი თუ არი მღდელი, ეს იმას ნიშნავს, უკვე მკრეხელობს და აღარ არის სასულიერო მოღვაწე. რატომ არ ხდება თვით მღდლების მიერ განკვეთა ამ არაკაცი მღდლებისა, რომლებიც აი უამრავი ჭორები დადის უკვე, ხო? ესე რომ იყოს, თუმცა მე რადიკალური ვარ, მართლმადებლობა უშვებს აი ამ სიდამპლეს. და ყველაზე კარგი ტიპი ბოლოს მაინც გაიხრწნება თუ არ გაგიჟდება. ან გაგიჟდები, ან კიდე გაიხრწნები, როგორც მორალურად, ასევე დიაფერისტებ და ეკონომიკურადაც კაი მამაძაღლი იქნები. და ახლა არჩევანი გაგიჟებას ისევე სარჯობია ოჯახში ინა, ხო? ამიტომ არის, ვინც პატიოსანი მღდელია, ნახევრად დარეკილი არის და დარეხვილი არიცით? ბერები და ისენი? ის პატიოსანია ფიზიკური გაგი, არფილი არ უნდა. მაგრამ ჯგვაზე არ არის. ფანტაზიებშია, მითოსშია, გამარტოებულია. რა თქმა ახლა გიჟი? რა გიჟები იყვნენ მოციქულები და იესო ქრისტე რამეს არ ნორმალს ამჟღავნებს და? ასეთები ცოტანი არიან. და ისინი კიდე დროს ატარებენ. ეს ორი ვარიანტია. მართლმადიდებლობაში დოქტრინის თანახმად, ანუ გაგიჟდე, ცოტა არანორმალური უნდა იყო, რომ პატიოსანი დარჩე, ან კიდე ნორმალური ცნობიერება შეინარჩუნა და მამაძაღლი იყო. მექრთამე, მაიმუნი და მატერიალისტი და ხორციელი. აი, დიდი უმრავლესობა ასეთია. აბა გაგიჟებას ახლა ეს არჯობია ცოშული შეინახო მაინც. და კარგად იცხოვრო. და ძალიანაც კარგი, გაამრავლო შვილები, რა პრობლემაა, გინდა 20 ყოლიად, გინდა 30 საქართველოს შეემატება. ყველა მართლმადიდებელი კი არ იქნება შვილები. მაგრამ მაგიჟგული თუ შეხვედრი მღდლად, აგ მატყუე ფაკა სასულიერო პირი ვარ. ჩვენ იმას რო დაუბრუნდეთ. აი, როგორ ვლინდება? სად არის სული? ეს არის ანტიკური ფილოსოფიის საგანი არის ეს. განსაკუთრებით პლატონი, პლოტინი და იდეალისტების. პლატონი ამაზე ლაპარაკობს, სხვაზე კი, სოკრატე, პლატონი ამაზე ლაპარაკობს, სოკრატე და პლატონი. პლოტინი მთელი ანტიკური ფილოსოფია ეს არის. ყველა სკოლა თითქმის. პითაგორელები, სტოიკოსები, ეპიკურელები არის, თუმცა ეპიკურელები აიგებენ სულის სხეული, სულის სხეული ავლენს, სხეული და სული სინთეზირებულია, სხეული არ არის, სულიც არ არის. ეპიკურელები მატერიალისტები იყვნენ. არისტოტელე ადამიანურ სულს არ აღიარებს, სხვა რაღაცას უწოდებს. იმიტომ რომ ადამიანი კვდება, ყველაფერი კვდება მასთან ერთად, არისტოტელე. მაგრამ არის რაღაცა მამოძრავებელი, რომელიც ქმნის რაღაც ფილოსოფიური ღმერთი. მაგრამ არ უთქვია რომ არაფერი არ არის კომუნისტებივით. მეცნიერი იყო, მეცნიერული ტვინი ქონდა არისტოტელეს. და ამის გაგება ესე ადვილი არ არის, სად არის შენი სული და როგორ არა, აბა გავჭერათ, აბა მოვახდინოთ, ხო, აბა ვეძებდნენ. შუა საუკუნეებში ეძებდნენ სული სად არის, ერთი ასეთი ნახატიც აქვს, თუ არ ვცდები, მე მგონი რემბრანდტს უნდა ქონდეს, სურათს ქვია ანატომიის გაკვეთილზე. და რო ჭრენ და უყურებ სად არის სული. რო გაკვეთავთ ადამიანს, სულს ვერ იპოვით. არის ორგანოები. და არაფერი რთული ორგანოები არ არის შესასწავლეთ. ანატომია ვინც ის ყველა მისი ჩონჩხი რა ეს სხეულებს თავისი დატვირთვა და ყველა ორგანოს თავისი ფუნქციონირული დანიშნულება აქვს. მაგრამ ვერან ვერ გაიგო რა არის ტვინი. როგორ იღებს, საიდან იღებს ადამიანი სიგნალებს? როგორ მოდის ჩვენი საუბარი? საიდან ვიღებთ ამ ამბებს? როგორ რანაირად? ობიექტურია ცოდნა თუ სუბიექტურია? ცოდნას მევქნი თუ ცოდნა არის და ცოდნას ვიძენ? საკითხები აი ანტიკურიდან გადაუჭრელი. ამიტომ ჩვენ შემოკარგებო ჩვენეული იმით მიუდგეთ ამ საკითხს და სულის გამოვლენა როგორ შეიძლება? აი მე როგორც სულიერი ადამიანი, თქვენ როგორც სულიერი ადამიანი, როგორ უნდა შეგინიშნოთ? და არ დაგვაწყდეს ედემის ბაღში როგორ შეიქმნა ადამიანი. თუ სული არ გამოვლინდება, ну ახლა ჩვენ ახლა ვართ ამ ცოდვადაცემის შემდეგ დიხოტომიური თორე. ედემის ბაღში ადამი და ევა სულისა და სხეულის ერთიანობა იყო. სხეული არც ენტროპიას განიცდიდა და არც გაიხრწნებოდა და არც მიწიდან აღებული მიწას არ მიეპარებოდა. ეს შემდეგ მოხდა, ცოდვადაცემის შემდეგ უწინასწარმეტყველა და შესრულდა. ასე რომ, ვინც ის რა კაცობრიობა, რა გზას გაევლიდა, რომ ჩვენ ცოდვაში ფეხი არ ჩაგვედგა, ну, ჩვენ მოვიაზრებოდით ადამიანის იმაში. ესე იგი, მიწიდან მასალა აღებული, მისი ტრანსფორმირება მოხდა,
მიწიდანა ვარ თაღებული, ეს ნამდვილი არის. აი, არავით არის ალეგორია არ არის მანდა. არავით არის სიმბოლო, ხო არის ბიბლიაში ალეგორიი, განმარტებები და 1000 წიგნებია ამაზე დაწერილი. არადასტურებს ამას ბიბლიური და მე არავარ იმ ჯგუფში, რომლებიც ალეგორიურად იხილავენ რა ძველი ეკლესიის ისტორიაში იყო ხალხი, რომელიც ამას იხილავს. თვით ავგუსტინეც კი ბევრ რიმას იგავებს, ალეგორიულ იმას ანიჭებს. იგავი ქართულად პარაბოლარული არის, ბერძნულად და სიტყვასიტყვით გვერდით გადაგდებულს როდნიშნავს, აი გვერდზე დაგდებულს. სიტყვასიტყვით ბერძნული ეს არის, რომელიც ქართულად არის იგავი. ესე იგი, ალეგორია მოვახდინოთ იმის სამარიტელის, აი ლუკადან რაც აკეთებს ავგუსტინე, ორიგენი. ბიბლია სულ აი ალეგორიულ სიმბოლური იმებში გაახვია. ეს ფილოსოფოსების შეჭრა იყო. მას მე როცა უკვე აიგრძალა ფილოსოფიური სკოლები და ეს ფილოსოფიური ტემპერამენტით ნასწავლე ადამიანები შეცვიდნენ ამას და დაიწყეს ინტერპრეტაციები და კომენტარები ბიბლიაზე. იმის გარეთ გასულ არ შეიძლებაოდა. ხო, ფილოსოფიამ შეწყვიტა არსებობა. პირობითად შუა საუკუნეებს შეზღუდულ ცნობიერებას რატო უწოდებენ, იცი? იკრძალებოდა სხვა თემებზე ლაპარაკი. და აი ამას უწოდებენ პირობითად შუა საუკუნეების სიბნელის თან ასოცირება რო ხდება და აღორძინება, რა აღორძინდა მიტოებული მეცნიერული საფუძვლები ანტიკური სამყაროისა, გამოწვეული შუა საუკუნეების, ესე იგი 1000 წლით თუ რაღაც წლით ბიზანტიის პერიოდი რო იგულისხმება და აღორძინება კი მიანიშნებს რის აღორძინებას, რაც მეატოვე იმისას. და დაიწყო ახალი ფილოსოფიით ისევესა, ხო? მე ახლა რამდენად ჭეშმარიტი არის, მაგაზე არ ვლაპარაკოთ. ეგ ფერჯილი მითქვამულოთ, დავახასიათ ახლა მე ეს. ამიტომ სულის გამოვლენა შესაძლებელი როგორ არ არის. ამიტომ როგორ შევაფასოთ ადამიანი ვინ სულიერი და ვინ არა. ის რაც სამღვდელოება საქართველოსია, მოდი ვთქვა, რომ ეს ჯერ ქრისტიანული არ არის და თუ ქრისტიანული არ არის, სული არ არის. ესე იგი ეს მკვდრართა რელიგიაა. სხვანაირად ესეთ იმით როჟა სახორციელო, ესე იგი ფიზიკური არის. ეს ფიზიკური რელიგიაა. ანტიკური იმაზე რო ვთქვა, ფიზიკაა ეს, აი ხელი შეიძლება, ხო? მაგრამ სული არამატერიალურია. ხომ ვარ ჩვენ ამ მატერია მასალა აღებული, ჯერ არაფლისაგან შექმნილი, ღმერთმა არაფლისაგან ქმნის სამყაროს. სამყაროს ერთი ადგილიდან, აი მიწა რო ქვია, იღებს ამ მასალას და ტრანსფორმაციის სახეს იღებს და უცებ შეიცვალა მიწამ სახე და ის ქიმიური ელემენტები, რომელიც მიწაშია, გარდაიქმნა ჩემში შეეულად, სადაც უნდა მოთავსდეს სული. ეს სული კიდე მასალა არ არის, მატერიალური არის ღმერთიდან. სული ღმერთიდან არის. მატერია ესეთი, ჩვენ როგორ გვაქვს, ესეთი ღმერთი არ არის. ხედავთ? ესე იგი, რომ ისეთი შექმნილიყო ისეც, რა თქმა უნდა, ჩვენ სხვანაირი ვიქნებოდით, მაგრამ ახლა ის, რასაც ღმერთი აკეთებს, რომ მოდი ჩავბერავ ამას და სული შთაბერარა და ცოცხალ მამოძრავებელ მშვენივრად დუშა, რუსულად ფსიქე, ბერძნულად იქცა ადამი. მაგრამ ხრწნა არ არის მასში. მოკლედ, კუდომი საათი არ არის ჩართული. აგრძელებს ის ურთიერთობას, არ ვიცი რამდენი ხანი, დრო გაჩერებულია. დროის აღრიცხვა ედემის ბაღში არ არის. ამიტომ იქ არ ვიცით რამდენ წელს იყვნენ ესენი. რა ასაკის გამოვიდნენ. არ არის წელი მითითებული, რომელი წელს შეიქმნა. საიდან იწყება წელთ აღრიცხვა? ეს არ წერია ედემის ბაღში. აი ორი თავი. ცოდა დაცემის შემდეგ ჩაირთო. ცოდა დაცემის შემდეგ ის რაც ღმერთმა მისცა სული. მოკვდას რო ეძახით. დამოკიდებულება ღმერთთან შეწყდა. ესე იგი, ეს ისეთი რაღაცა იყო, როგორც ჩვენ ახლა მიწასთან დამოკიდებულება რაში ჩანს, იცი? მიწაზე დავდივართ, მიწის ტრანსფორმირებულია ჩვენ ხო და მიწას უბრუნდება სხეული. სული ვის უნდა დაუბრუნდეს? აი ეს უხეშად ქონდა ანტიკურ სამყაროში გაგებული ნეოპლატონიკოსებს, აი პლოტინი. პლოტინი ეს მესამე საუკუნეა. და როდესაც ბიბლია წაიკითხა, მაგ ნახეთ შეერთებულ მოხდა მაგის. პლატონის გაგრძელება იყო ფაქტიურად. ნახეთ რას აკეთებს? სული უნდა შეერწყას, გაითქვიფოს აი მაღალ სულიერ არსებაში ერთიანი რო ქვია ღმერთი. ბიბლია ამას არადასტურებს. ეს ფილოსოფიური მიდგომაა. იმიტომ რომ ბიბლიდან არის აღებული. რო წაიკითხავ მაგას და ნახე ღმერთმა შთაბერა სული და მშვენივრად იქცა და ეხლა ცოდვადაცემის შემდეგ ჩვენი სხეული მიწას უბრუნდება, სული სად უნდა წავიდეს? ისე იმას უნდა დაუბრუნდეს. მე ეს ხო მისტიკა არის. მე რა ბედნიერი ვიქნები ამით. ეს ძალიან პრიმიტიულ დონეზე პლოტინის იდეა რო გაგაცანით ნაწერები და ხო? და ეს ხო არაბიბლიურია, მაგრამ აღებული იქიდან არის. რატომ? იმიტომ რომ ფილოსოფიური სკოლები უკვე ამ გზას დაადგა და განსაკუთრებით ჯერ კიდე არ არის დახურული, პლოტინის დროს არ იყო დახურული. ეგ 6 საუკუნეში დაიხურა 20-იან წლებში, 529 წელი. პლოტინი კი მე-3 საუკუნეა, ხო? ავგუსტინე მე-5 საუკუნეა, ჯერ კიდე აი 490 წელი, ხო? მაშინ
გარდაიცვალა ავგუსტინე, ჯერ კიდე არ არის დახურული სკოლები. და აი მას მერე რო დაიხურა და უკვე აიკრძალა სახელმწიფო რელიგიად გამოცხადა ქრისტიანობა და აქედან დაიწყო უბედურება. ხო, ეს უკვე ჩადგა სამსახურში, ძლიერთა ამა ქვეყნის სამსახურში იყო რელიგია. და ვინც ამას დაუპირისპირდებოდა, როგორც ჩვენ უპირისპირდებით, რა თქმა უნდა, სახელმწიფო დონეზე იმას ტყავსაძრობდნენ. ხლა არ შეიძლება ჩემი კოსონზე დაწოდა ვიღაცეების, მაგრამ ლანძღვაგინება შეიძლება, მაგრამ ღვთელი კი არ მლანძღავს. მათი მრევლი მლანძღავს. არ არის პრობლემა, იმიტომ რომ მე ღვთელებს ვერ ლანძღავ და ჯანდაბას მლანძღონ. მე მრევლს არ ვლანძღავ, ხო? მე იმას, ვინც შენ გამოგათაყვანა. ლანძღავს ესე ცოტა უხეშად არის ნათქვამი. ნუ კრიტიკა რა, და ანდახან იმ კრიტიკული იმაში იუმორისტული ისინიც გაიჟღერებს და ცოტა ესეთი უფრო მოძრაობაში მოყვავს რაღაცა. შოკის მომგვრელი საუბარიც არის, რომ გამოხავთ. შოკოვაი თერაპია ხო იცით? რატომ არ უნდა იყოს ვერბალური შოკოვაი თერაპია? და გნოსეოლოგიური შოკი რატო არ უნდა მივიღოთ? იქ თუ არის დასაშვები, აქ რატო არ არის დასაშვები? მაგრამ ეს უკვე შორწაგი ყვანს თეორია, ფილოსოფია და ვერ მოთხოვთ აუდიტორიას, ვინც ამაში ელემენტარული საწყისებში არაზის, ეს გაიგოს. ახლა ერთ დღეში მთელ ფილოსოფიას ვერ მოუყვები, ვერავის და მთელ ბიბლიას კიდე, ხო? ასე რომ სულიზე როცა ვლაპარაკობთ, არ დაგვაიწყდეს, ბიბლიას არ მოვწყდეთ. და რას არ ასრულებენ ისინი და დოქტრინასთან ვარ. დოქტრინა არის ბერძნულად სწავლება. სწავლებანი. აი, ვინ არის მასწავლებელი? ღმერთი. ესე იგი, ძველ აღთქმაში არის დოქტრინა. ღმერთის მიერ დადებული გარკვეულ დრომდე ქრისტემდე. რატომ ქრისტემდე? ქრისტემ უნდა მოხსნას ის, რისი მოხსნაც მე არ შემიძლია. ცოდვილი ბუნება. სატანასთან მიბმულება უნდა ჩაწყვიტოს ამან და უნდა აღადგინოს კავშირი ჩემი мама ღმერთთან. იმიტომ რომ მე კავშირი მაქვს ღმერთთან, იმიტომ რომ მან სულიშ თამპერა და მაქცია განა ავტონომიურ ინდივიდად, დამოკიდებულ პერსონა ინდივიდად. და ყველაფერს უნდა ვიღებდე ღმერთიდან. აი ეს ხაზია მთელი ბიბლია. ეს არ მოწონს ბევრ ადამიანს, იმიტომ რომ ამბიცია აქვს, დამოუკიდებლობა, ღმერთის ადგილი უნდა დაიკავო. და შესაბამისად რელიგიური რაღაც ახალი იდეები მოიგონო. თუ შენ ვერ იგონებს, სხვისი გადააკეთო. ასე მოხდა ეგრეთ წოდებული ბრჭყალებში სხვისი იუდაიზმიდან გამოსული ქრისტიანობის გაქართველება და გაქართულება საქართველოში. ჯერ გაბიზანტიელება, მერე გარუსება და მერე გაქართველება. და ფაქტურად ეს სულმკვდარი რელიგია არის. დავდივართ, გაცოცხლება არ არის. რა არის სასიხარულო ამბავი? გაგვაცოცხლა ღმერთმა. როგორ? აი ეს არის სასწაული. ვინ გააკეთა ეგ? ღმერთმა. რა შემთხვევაში? როგორ, რანაირად მოხდა? ჩემი რწმენით, ინსტრუმენტია, ჩემი ცოდვილი ბუნებას ჩავბარდი მას. მე დამოუკიდებლობაზე ვარს ვიძახი. როცა გამაგებინა ღმერთმა, რომ შენ სატანასთან ხარ და აცხადებ თავს დამოუკიდებლად და დამანახა, რომ მე დამოუკიდებელი მეგონა თავი და ვარ დამოუკიდებელი სატანაზე, მიბმული, სატანისტი ვარ. ესე იგი, ვეწინააღმდეგები ღმერთის სწავლებას. ამიტომ როცა გაცნობიერი და თავი და რწმენით ჩვენ ეს მივიღეთ, ჩვენ მადლით, უკვე მადლის ეპოქაში, ჩვენი დაბადების მოწმე ვართ ჩვენ და დაბადების ნაყოფებს თვალყურს ვადევნებთ, როგორ ვიზდებით. შესაბამისად ნაყოფები ჩვენი გამოვლინდება ვერბალურადაც და პრაქტიკაშიც. და ამით ვამტკიცებ ჩვენ, რომ აცოცხლებული ღმერთზე დამოკიდებული არსება გავხდით, რომელსაც აწუხებს სხეული, როგორც ძველი ადამიანის ნიშანი. ამას კი აღდგომის შემდეგ გამოემშვიდობებით. და ახლა რა ხდება რელიგიებში? სხვა რელიგია რაში გაინტერესებს ქრისტიანობას, ვინ შემოვლებს ეს პრავასლავიე ქართული? ამის გამოვლინებას ახდენს. ტიტულები მეანიჭეს, შეიქმნა ორგანიზაცია, სახელმწიფოზე დაქვემდებარებული, დიპლომები, კურსების გავლა, რიტუალების სწავლა, შედი იქ და დაიწყე ცხოვრება. რიდგან სხვავდება ეს სასულიერო ორგანიზაცია არასასულიერო პარლამენტისაგან? ახლა დეპუტატს არ ეტყვიან ხომ სასულიერო მოღვაწე, იმას სახელით მიმართავენ. მღვდელს სასულიერო მოღვაწე. რატომ არის დაყოფილი ქრისტეს მერე სასულიეროდ და არასასულიერო? ამიხსენე და რატომ არის რომ მღვდელი სულ სასულიეროა და შენ მოწმუნე არ ახარ სასულიერო? შენ მუდმივი დამოკიდებული უნდა იყო მღვდელზე. ეს დოქტრინა არ არის სატანური? ასე იგი საწინააღმდეგო? რაც ღმერთმა გვითხრა, როგორ შევამოწმოთ დოქტრინის ვარგისიანობა და უარგისობა ბიბლიაზე დაყრდნობით? მაგ სივრცეში ბიბლიის კულტივირება არის ტოტალურად? არა. მერე თუ ვინმე წაიკითხავს, თუ შეეშალა
ინტერპრეტაცია როგორი უნდა იყოს მართლმადებული პრავასლავის დოქტრინის გათვალისწინებით. მაგათაც ხო მეთოდები აქვთ. აი მათი მეთოდოლოგიით იხსნება ბიბლია. და რო გადახედავთ კომენტარებს გული გაგისკდებათ. მამებისა და იმით. ამიტომ არაფერი არ იცვლება მათ. ქრისტიანობა კი ცვლილება არის. გარეთ ყველა ცვლილებას ეძებს. გარეთ ცვლილებას რა აზრი აქვს შეიძლება სახლი დაანგრი უკეთესე აშენო. სახლი, გარეთ მატერიის დაანგრება და აშენება შეიძლება. მაგრამ თუ არ მოხდა ადამიანის რეფორმაცია, რომელიც დარღვეული იქნა და ცოდვაში რო ფეხი გავყავით ადამიანის დროს, არაფერი არ გამოვა. ჩვენი ძალებით ამას ვერ ვაკეთებთ. ამიტომ სულიერ აღორძინებას ბრჭყალებში აი ამ პრავასლავიეში კვაზი მოძღვრები ეწევიან და აჯერებენ ადამიანებს, რომ თქვენ უკვე გადარჩენილი ხართ. რაკიღა სანთელიანთე მოძღვარი ყავს და მოძღვრავს რა? ელემენტარული ეთიკის სახელმძღვანელოც არ აქვს წაკითხული. მორალშიდაც ესენი მასწავლებლებად არ გამოგვადგენენ, არაფერი არ ციან. მორალი თქვენ ხუმრობთ, მორალი გადახედეთ ფილოსოფიაში, შემადგენელი ნაწილი იყო ეთიკა. აი ეთიკური ნაშრომი იწყება არისტოტელიდან. პლატონს არ აქვს ეთიკური ნაშრომი. აი ეთიკა როგორ, აი ნიკომახეს ეთიკა, დემონის ეთიკა, ეთიკა როგორც ასეთი. დიდი ეთიკა, ეს პლატონ არისტოტელიდან არის. და რას არკვევს ეთიკა? რა არის ეთოს ბერძნული სიტყვა? ზნე ხასიათი, აი ჩვენი მოქმედებების აი განმაპირობებელი რა არის და მოქმედებებში რა არის არაწესიერი და წესიერი და დადგენა ხდება ცნებების და ტერმინების განსაზღვრა. ტერმინი ნიშნავს განსაზღვრავ. საჭირო არის ლოგიკური ოპერაციები, ინდუქცია, დედუქცია, რასაც სოკრატული სკოლები აკეთებს, სოკრატე, მაგრამ ინდუქცია და განმარტება. ის ქაოსი წავა. ამიტომ ახლა ძალიან ადვილია, იცით, გავარჩიოთ პრავასლავიეს საქართველოში და დავიწუნოთ, როგორც ეს არა ქრისტიანული სწავლება და გამოვიმშვიდობოთ. თორე ასე ესენი, ხო არ 5000 მოდელი და მეტი. 10 წელს მე 20000 იქნება. აბა ახლა და მთლიანად, მთლიანად იქნება, რა ვიცი. ჯურების ტყე აღიმართება, ხეებს გადაჭრიან, ჯურებს დააყუდებენ. ბერებისა და მონაზვნების ის იქნება და აღარ ვიქნებით ჩვენ რა. იმიტომ რომ ქრისტიანული სამყარო ხო იცით, რომ დემოგრაფიულად იკალებს. კომფორტმა გამოიწვია ის, რომ ეგოისტი გახდა ადამიანი და არ უნდა ბევრი შვილები. სამაგეროთ იზრდება აზია, წარმართები, ინდოეთი, ჩინეთი, პაკისტანი, ინდონეზია. ნახეთ, ესენი შემოესევა ხო შეესი ევროპას. საფრანგეთში 7 მილიონი ნახევარი არაბია. ხდებით და ეგენი მრავლდებიან. ასევე საქართველოში გამრავლდება წარმართები. და ეს დოქტრინა მორალის თვალსაზრისითაც მიუღებელია. ეთნო თვალსაზრისითაც უსარგებლო რელიგია. ეთნო იმით, თუ წესმარტებასთან არ არის მუსულმანები, ერი მაინც მრავლდება. ჩვენ ამაშიდაც არაფერი არ გვადგება. არც სულის ხსნა, არც ხორცის კომფორტი. თვითონ ვინც თავკაცები არიან, ამის ერთმანეთს გადახვეულია ორი სახორციელო სახელმწიფომ გაინაწილა როლები. ერთს დაერქვა დემოკრატიული პარლამენტი, მეორეს სასულიერო სამღვდელოება. ორივე არის ნაგავი. არის ხორციელი და გინება ნაგავი? ესე იგი უვარგისია. და მე ვთქვი ეს და ღმერთს არ ვთქვია. ნაგავი არ ახსენებს პავლე გასახვეტი ნაგავი ვარო? ნუ გაფაქიზდებით, თაფაქიზოსავით, ნუ გახვდებით რა. იცით რა არის აი წნარა და ლამაზა და სიყვარული თუ იპარა უფრო ბევრი მოგისმეს. ჩავატაროთ და? დაგემშვიდობით, აბანდროებით, კარგად იყავით და მადლობელი ვარ ყველასი. Ama duruyor.